ეს ძალიან მაგარია და ჩვენი საყვარელი პოლიტიკოსი, მსახიობი და მომღერალი. რა იყო ქეთი ამ დილით რა მოგივიდა? პოლიტიკაში ხო არ მიდიხარ? ვინ იცის? პირველი რა მითხარი? საუკეთესო პოლიტიკოსი, საყვარელი? ჩემი საუკეთესო მეგობარიც, პოლიტიკოსიც და ადამიანი არის ეკა ბესელია. მეორე ვინ მითხარით? მომღერალი. ჩემთვის პირადად, ჩემთვის, ჩემი ასაკისთვის ყველაზე კარგი მომღერალი არის ლელა წურწუმია. და მსახიობი? ნანკა კალატოზიშვილი. ან ნანკა კალატოზიშვილს ვუთხარი, სტუმრად გელა ბარკალაია გელოდება თქო, ან მანქანა არ უნდა, ან რამე არ უნდა მოვიდეს დაათვალიერები, არ შეიძლება. ჩემთვის ყველაზე მაგარი მსახიობი და ადამიანი არის ნანკა კალატოზიშვილი. გელა ბარკალაიასთვის. დიდი გაკმაყოფილებს, გაკმაყოფილებს. კარგი პასუხი იყო, მადლობა. ბედნიერად.